გაუმჯობესებისა პირდაპირ ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი. მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას ღამის სტუდია. ჩვენ დღეს საინტერესო სტუმრები გვყავს, ბატონი დავით ჭაბუკაშვილი, ბატონი დემურ გიორხელიძე და ბატონი გიგლა გობეჩია, მოგესალმებით. ეს არის ქართულ ხალხთა ქართულთა დიდი გაერთიანება. ესეთ მამამთავრები ხართ ამ გაერთიანების. ჩვენ ყველა მამამთავრები ვართ, იქ ვინც კი მოდის, ასე რომ. იქ ვინც კი მოდის, ძალიან კარგი. ანუ პარიტეტის საწყისზე. ერთი უცნაური კითხვა მინდა დაგისვათ ბატონებო. ივანე ჯავახიშვილის ხო გჯერავთ? არა, ხო არა. ეს ჩვენ არ თუ გჯერავთ ივანე ჯავახიშვილის. ამ ხელისუფლებისკენ უნდა მიაშვილოთ. არა, მე თქვენ გეკითხები. ხო, ეგ გვაკლი ხალხი დიდი ივანესი არ გჯეროდეს. ხო და აი მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენს მაყურებელსა და მსმენელსაც ჯერა ივანე ჯავახიშვილის და 46 წელს მისი თაოსნობით გამოიცა გიორგი მთაწმიდელის ცხოვრება ივანესი და ეფთიმისი. და აი აქ მე წავიკითხავ რომ არავინ არაფერი დამაბრალოს, ნახეთ. გიორგი მთაწმიდელის სიტყვები მე-11 საუკუნეში ქართველები, რომლებიც ქართველებს მიწას გაუყიდიან და მათ ადგილზე სხვებს დაასახლებენ, ანათემას არიან გადაცემულნი და წეულებად და ქრისტეს გამყიდველებად ცხადდებიან. ანუ ეს პრობლემა ჩვენ მე-11 საუკუნეში გვქონდა და სამწუხაროდ ალბათ ადრეც კიდეც, მაგრამ ეს იმდენად მტკივნეული იყო და არის და იქნება საქართველოსთვის, რომ აი ასეთი გიორგი მთაწმიდელსაც დაეჯერება. ხო, მე მართლაც მჯერა, რომ ის ქართველები, ვინც ამას ჩადის, ისინი მართლაც ანათემას არიან გადაცემულნი. მაგრამ ტრაგიკული ის არის, რომ ამდენი საუკუნის შემდეგ ჩვენ იგივე პრობლემის წინაშე ვდგევართ და ეს სხვანაირად არის გასააზრებელი. მე შემიძლია პარალელი გავავლო. ბრიტანეთში, ინგლისში მიწა ეკუთვნის გვირგვინს. ჩვენ არ ვიცით კარგად ეს ყველაფერი, მე მაინტერესებდა და სპეციალური ის არის. ინგლისის მიწების 70%-ს ფლობს ვილჰელმ დამპყრობელის ჯარისკაცებისა და გენერლების შთამომავლები. დააკვირდით, რამდენი საუკუნეა უკვე გასული, აი ცნობილი ჰასტინგსის ბრძოლა და ასე შემდეგ, პირველი დაპყრობა ბრიტანეთისა, ასეთი დიდი და ეს ყველაფერი მემკვიდრეობით გადადის, მაგრამ მიწა არ არის რომელიღაცა ლორდის ასე. მიწა არის გვირგვინის. როდესაც ჩვენ ძალას მოვიკრებ და მივალთ, ჩვენ დაახლოებით იგივე ფორმულირებას გვირგვინამდე მივალთ. საქართველოს მივალთ აუცილებლად. საქართველოს მიწა, მის საზღვრებში მდებარე მიწა ეკუთვნის საქართველოს, მის შთამომავლებს და არავის უფლება არ აქვს. წყალით, მიწა წყალით, ყველაფერი არის, მიწა და წყალით და ქრისტეს გამყიდველებად ცხადდებიან. სწორად ცხადდებიან და ჩვენც ასევე უნდა მოვიქცეთ, რომ ჩვენ არა გვაქვს ამის უფლება, იმიტომ რომ ეს ეკლესიამ უნდა გააკეთოს, რა თქმა უნდა, ქრისტეს გამყიდველება და შერაცხოს ისინი. ჩვენ კი შეგვიძლია საერო პოზიციიდან ერთი სამარცხვინო დაფა უნდა გავაკეთოთ, სადაც ყველას სურათი უნდა მივაწყვეტოთ. ვინც საქართველოს მიწა გაყიდა. ვინცაც გაუყიდია და ყიდის სამ საქართველოს მიწას. და თუმცა თქვენ ეკლესია ბრძანეთ და პატრიარქმა დიდი ხნის წინ მოგვიწოდა, რომ ქართული მიწა და წყალი არ იყიდება, ის არ ეკუთვნის არავის, არც პატრიარქს, არც მეფეს, არც ხელისუფლებას, ის არის ქართული ხალხის საკუთრება და მე ეს მიმაჩნია მოწოდებად, თქვენ რა სიტყვით? აუცილებლად. მოგვიწოდა. 2017-ში გააკეთა პატრიარქმა ეს განცხადება, მაგრამ თითქმის 10 წლის წინ. ხო, მაგრამ რა ასრულებს ვინმე? უფრო გამწვავდა სიტუაცია. უფრო გამწვავდა კიდეც და ეს ორად შენიშნა ბატონმა დემურმა, რომ აი ჯერ რამდენი საუკუნის წინ 10 საუკუნეა გასული იმ შემდეგ და ჩვენ იგივე წრეზე ვტრიალებთ, იგივე სიტუაციაში ვართ. აი გახსოვთ ეხლა რა ხან პატრიარქი ახსენეთ ქართველი ქართველს რომ მოკლავდა, თქვათ ის შერეცხული უნდა ყოფილიყო და ასე შემდეგ. იყო ეს ინიციატივა ერთი პერიოდი, ოღონდ მერე ესეთი დიდი 90-იან წლებში, მაგრამ დიდი ის არ მიეცა, ასე თქვა სულება. აი დაახლოებით იგივე, აი ეს ფრაზა ნინო, ეხლა რაც თქვენ წაიკითხეთ და აუდიტორიას გააცხანით, ხო? ეს ხო არსებობს, ეს ხო ისტორიული ფაქტია რა. ეს დღედაღამე უნდა ტრიალებდეს ნებისმიერ არხზე და უნდა იყოს მოწოდება, ანუ საზოგადოება უნდა მივიყვანოთ იქამდე, რომ ეს არც კი და გონებაშიც კი არ უნდა გაიფიქროს და როგორც იტყვიან, ფეხქვეშ მიწა უნდა ეწოდეთ იმათ, ვინც ქართულ მიწას გაყიდეს. მაგრამ ისინი ამას არ განიცდიან, არც კი გრძნობენ რამხელა და ისინი თავს იმართლებენ რაღაც ეკონომიკური აღმავლობით. ტყუილია ყველა. ყველაფერი ეს არის აი ეკონომიკასთან რასაც ლაპარაკობს დღევანდელი ხელისუფლება ინვესტიციებზე, პროფესიული თვალსაზრისით ეს არის უვიცი ხალხის საუბარი, იმიტომ რომ არაფერი კავშირში არაბულ ეგრეთ წოდებულ ინვესტიციას, ინვესტიციურ პროცესთან და ინვესტიციებთან საქმე არ აქვს, რაც შეეხება მიწის გაყიდვას, ათასობით, ათიათასობით ჰექტარია გაყიდული. ქართულ მძიმე ისტორიაში ქართველი მეფეები იძულებული იყვნენ მუსულმანობა მიეღოთ გარკვეული, მაგრამ არც ერთ ეხა როსტომ და ქართული მიწის გამორიცხული არ არსებობს ისტორიული ფაქტი, როდესაც ამ მეფეებს გაეყიდა რამე. პირიქით, როსტომი რო აიღოთ, ერთი მხრივ ძალიან მაგარი აღშენებლობა ჰქონდა, მეორე მხრივ ის იძულებული იყო რაღაც გაეკეთებინა და დღესაც ვერ უპატიებიათ ქართველებს, თუმცა ჩვენ ის ეპოქა ძალიან კრიტიკულად არა გვაქვს გააზრებული, მხოლოდ ზერელე წარმოდგენა. რაშია საქმე, იცით, პრეცედენტი არ არის. ყიდი, ესე იგი შენ ასხმისებ ამ მიწას. მანახეთ ერთი ცოცხალი ადამიანი, რომელსაც საკუთარი ქვეყნის მიწის გასხვისების უფლება აქვს. ანუ სხვა დაამკვიდრო აქვს. დღეს სხვათა შორის კობახიძემ ხაზი გაუსვა, რომ ქართული მიწა არ იყიდებაო, მაგრამ ფიცი წამს ბოლო მაკვირვებს. ქართულ მიწაზე კი აღარ არის საუბარი. მე ვიცი თქვენთან გაერთიანებაში ამაზე იყო გადაცემები, მიუძღვენი საღამოები დავით გარეჯის გასხვისებას. ეხლა ეს რა არის, იცით? ნუ ერთმა ადამიანმა თქვა, რომ მას ჰქონდა წტომა დაუშვათ რაღაცა პირველი ნომრის დოკუმენტებთან, ვერაფრით ვერ დაუკავშირდი, თორე სიამოვნებით მოვიწევდი. მაგრამ აი ნახეთ როგორი სიტუაცია. დაუშვათ მე არ მჯერა, რომ ეს მართალია. მე მიგვირს პოზიცია ხელისუფლების. ასეთ რამეს გაბრალებენ დავით გარეჯის გაყიდვას. და შენ ნინო, შემიძლია გითხრა, რომ ლაზარე ჯორბენაძე პირადად ვიცნობ, ის ახლა სასულიერო პირია. ეს არის უნიკალური წარსულის მქონე ადამიანი, რომელსაც წვდომა ჰქონდა ისეთ რამეებზე, რომელზეც მე საიდან ჰქონდა ბატონო? არ უნდა ვისაუბრო, თვითონ ისაუბრებს, ის არც მალავს არაფერს, რაც დაწერა, მე შემიძლია გითხრათ ის, რომ წვდომა მას ნამდვილად ჰქონდა თავისი სამსახურიდან გამომდინარე და როგორც საქმის მცოდნე და პროფესიონალი შემიძლია გითხრათ, რომ ხელისუფლებაში ცოტა ვინმე მოიძებნება ისეთი, რომელსაც მას პროფესიულად შეუძლიათ კონკურენცია გაუწიონ. ვერაფერს ვერ ადასტურებენ, გადაიყვანეს საქმე, ვითომ ტყუილია და ასე შემდეგ. ის კაცი ტყუილს უბრალოდ არ დაწერს. დაუშვათ ტყუილია, მე რისი თქმა მინდა. მაგის რეაგირება მაშინ მარტივად უნდა მოხდეს. ხო, აი მაგას ვამბობ, აი ტყუილია, ხო არ მჯერა, ხელისუფლების მჯერა, ამას ვერ იკადრებდა ბიძინა ივანიშვილი, დაუშვათ. მაგრამ სად არის ეხლა? მე რო ასეთი რამე განვაცხადო დამიჭერენ. ხო? ხო და მე ის კი არ მინდა რომ ვინმე ეს უბრალოდ ან ის გააკეთე, რა ქვია, რაღაცა განცხადება გააკეთე, ესე როგორ შეგიძლია რომ იგნორირება გაუკეთო ამ ვითარებას, ხო? მე როგორც ქართველი, აი როცა ეს წავიკითხე, ძალიან იმოქმედა ჩემზე მე რა ყველა ქალბატონინო ვართ საქართველოს მოქალაქეები, შეურაცხყოფილნი. ესე იგი ამ ქვეყანაში რაც გინდა გააკეთოს ხელისუფლებამ, მიწა გაყიდოს, წმინდა ადგილებზე გაყიდოს, ყველგან ტბები, ტყეები, მდინარეები. ესე იგი და ეუბნები პროტესტს გამოხატავს საქართველოს მოქალაქე, ყველაფერზე ყურს იყუებენ. ასეთი დიდი, ყველაზე დიდი ტირაჟის მქონე გაზეთში ქვეყნდება, რომ შენ ხელი გაქვს მოწერილი დავით გარეჯის გასხვისებაზე. ეს ხო არ არის რაღაც მეზობლის პატარა ეზოს რაღაცა კუნჭული და ნაწილი, ხო? ეს იმხელა ბრალდება პრემიერის წინაშე, რომ ეს რომ მომხდარიყო 90-იან წლებში, მთელი მისი საგვარეულო ალბათ საქართველოდან ვერ გაასწრებდა, ხო? ეხლა საერთოდ განცხადებას არ აკეთებს, ტყუილია. იმ დღეს გამოვიდნენ კიდე მისი ისინი ეხლა იდეოლოგები იქ რო ხარს რო უჭერენ პროპაგანდისტები. მაგაც საქართველოში დამქაშები ქვია. წარმოიდგინეთო თქვენო, ესე იგიო, თურმე უნახიაო ლაზარე ჯორბენაძესო, რომ ხელი აქვს მოწერილი პრემიაში, ერთი ფოტოაპარატი არ ქონდა. კარგი ვთქვათ, ლაზარე ჯორბენაძემ ფოტოაპარატი არ ქონდა და არ გადაუღია, ხო? ჯერ ერთი ამ ხელა ბრალცის. არა, შენი რეაქცია როგორია ხელისუფლების? ესე იგი, დავასრულებ ერთ წუთი. წარმოიდგინეთ თქვენ ჯერ ერთი ვინ გარისკავს ასეთ რამეს, ამ ხელა ბრალი დასდოს პრემიერს, თუ არაფერი მაშინ სულელი უნდა იყოს. თვითონ პრემიერი, როდესაც ჩვენ ვაცხადებთ ყველანი ხომ, ამ ხელა ნახვები აქვს 10,000-ობით და ეს. ვეუბნებით რომ გაეცით პასუხი, თუ ცილის წამებაა, შენ ხელში არ არის, ჯიბეში აქვს ხო პროკურატურაც სასამართლოც ყველაფერი. დასაჯე კაცო ცილის წამებლები. და თუ არ არის ასე ხო, მაშინ ჩვენ ქართველი ხალხი, არა მხოლოდ ქართველი ხალხი, საქართველოს მოქალაქეები გვაქვს თუ არა საქართველოს მოქალაქეებს უფლება გვაჩვენონ დოკუმენტი. რა თქმა უნდა. მოვითხოვთ, აი კიდევ ერთხელ მოვითხოვთ აგრე, გვაჩვენეთ დოკუმენტი, არ მოვითმეთ. მაშინ ჩვენც აღარ დაგემორჩილებით კაცო. მე უფრო შესწავლა, მე ვფიქრობ, რომ ირაკლი ღარიბაშვილის აი ასეთ ვითარებაში ჩაგდება, აი ეს მიზეზი ხო არ არის, ეს ხო არ განაპირობებს, იმიტომ რომ მან ვერ მოაწერა ხელი და კობახიძე მიკადრა. ჩემი შთაბეჭდილებით შემიძლია გითხრათ, რომ ლაზარე ჯორბენა, რაც მე შთაბეჭდილება, ეს არის კაცი, რომელიც შეშფოთებულია იმით, რათაც ვარ ჩვენ შეშფოთებული, ჩვენი დაკავშირება მოხდა მხოლოდ ამის საფუძველზე, რომ ქვეყნას ყიდიან. რაც შეეხება იმ დამქაშებს, რომლებიც სურათი არ გადაუღო, მე რამდენადაც ვიცი ბატონი ლაზარე ჯორბენაძე ყველა ამ დამქაშს შუბლზე დააკრავს იმ დოკუმენტს, რომელიც მათ დასჭირდება და ჩააგდებს უმძიმეს მდგომარეობაში. ასე რომ ძალიან საშიშ რამეს ეთამაშებიან, ძალიან საშიშ. დავით გარეჯე ეს ჯერ ერთი მიწები ხო, როგორი ჩვენი მტკივნეული ის არის ადგილი ქართული მიწა წყალი, ესე გასხვისება ხო, ჩვენი სამშობლო ხო მიწა და არა ვარსკვლავები. რამდენი დოკუმენტია? მხოლოდ მონასტერი ხო არ არის ეს? ეს დავით გარეჯე ჩვენი ისტორია, სულიერი საყრდენია ჩვენი მემკვიდრეობაა ჩვენი. თბილისის შემოგარენში არაბული სოფლები, აქეთ შიდა ქართლი, აქეთ კახეთი, გოანი, აი ქვემო ქართლი, იქეთ აჭარა ნახეთ რა დღეშია, დღეს ჩვენთან ძალიან აბახველა, კოჯორის ხეობა, ბაზალეთი, ყველა შეშფოთებულია, იმიტომ რომ ეს რა არის, იცი? წეროვანი ხდება დემოგრაფიული ჩვენი კატასტროფის გამო ეთნიკური ბალანსი ირღვევა. მალე ეს ბალანსი იმ დონეზე იქნება დარღვეული, როცა საქართველოში დარჩება ქართველთა ის მცირე რაოდენობა, რომელიც ამ ქვეყანაზე ვერანაირ გავლენას ვერ მოახდენს. აქეთკენ მიყავთ საქმე და ეს ყველაფერი შენიღბვა ამ პროცესისა არის ერთადერთი რამ. ამ მიამით ქართველებს ასე ჯერა დღევანდელ ხელისუფლებას, რომ უკვე მოუარეს, არ მოვერიდები, დააჩმორეს, რომ წინა ხელისუფლებასაც ეგონა, რომ დააჩმორეს ქართველები, ამათმა გააგრძელეს ის გზა და გონია დააჩმორეს ბოდიშით ამ სიტყვისთვის, მაგრამ ფაქტის წინაშე უნდა დაგვაყენონ, როცა უკვე არაფრის შეცვლა არ შეიძლება, იმიტომ ვარ ჩვენ გააქტიურებული, იმიტომ რომ ფაქტის წინაშე როცა დავდგებით, მერე ყველაფერი გვიან იქნება. აი მე ისე გიორგი მთაწმიდელს მიუბრუნდები, მაპატე გიგლა და ახლავე. რადგან მე-11 საუკუნეში ის ამაზე წერდა, ესე იგი მე ქართველების იმედიც მაქვს, ხო იცი, ერთი უდრის 1000-ო ნათქვამია, როცა გაჭირვება და რა თქმა უნდა უფლის იმედი მაქვს, რომ საქართველოს ასე ეს ვერ მიაღწევენ ამას ბატონო დემურ და ერთ პოლიტიკაში რო გადავიდეთ, მე ვფიქრობ, რომ კობახიძე მალე შეეწირება ამ თავის, მაგრამ მისი აი უკაცრავად, მაგრამ ირაკლი კობახიძე რო შეეწირება რა, ივანიშვილი არაფერ შუაში არ იქნება? ანუ მე რამდენი პრემიერი უნდა შეეწიროს რაღაცებს და ამ დროს ივანიშვილი გამოვიდეს სუფთა, ეს როგორ ხდება? როცა ჩვენ ვიცით, რომ ივანიშვილის გარეშე კობახიძე არაფრის გამკეთებელი არ არის. ეს თამაში ხო იცით, თქვენ დამკაცს რომ ოძახიან, აი ასე რო არის, ხო იცით, თეთრი და შავი ფიგურები და ასე დამტყმელი არის ერთი კაცი. იქეთ რომელ გადააგდეთ? თეთრია თუ შავი? იმ არა, ის თეთრია და ხელთუქმნელია, ხო და იქით შავი პაიკებია პრემიერები ასე და რომელსაც მიერტყამს დაფიდან გააგდებს. მერე ახალი წარმოიქმნება, ხო, მაგრამ დაუსჯელი არ არის. ნეტა კობახიძემაც იფიქროს ამაზე, რომ მას დიდი ხანი არ დასჩენია. ალბათ ფიქრობს. აი აქ ითქვა საიდუმლო ფონდთან დაშვების უფლება ქონდა მამა ლაზარე. დაუშვეს და როგორ აი ისინი ვინც ქილიკობენ ამ თემაზე, ისინი გაიძახიან მოდმე და ერთი როგორ ვერ ჩააჩხაგონა და გადაიღო. ეხლა რამაგის მაგალითი მე არანაირი შეხება არ მქონია არასოდეს. აი როცა უნივერსიტეტს ვამთავრებდი, მოგეხსენებათ 80-იანი წლებია ეს ყველაფერი, საჯარო ბიბლიოთეკაში საიდუმლო ფონდი არსებობდა ჩვეულებრივად. მე მუშაობდი 18-21 წლების პრესაზე. და ნუ მაშინ ახლა გაქანებულ გაბაბანებულ საბჭოთა კავშირში ეს მიუღებელი თემა იყო და რო განაცხადი გავაკეთე დეკანატიდან წავიღე საჯარო ბიბლიოთეკაში და მივიტანე ეს ყველაფერი, იქ მოხუცი ქალბატონი მომისვეს, არავითარი ახლა ფოტოაპარატი როდიდან მქონდა და შემეძლო ეს არაფერი, აი ზედმეტი არ უნდა გამეხედა, ის უნდა მეფურცლა და მეკითხა, მიჯდა და მიყურებდა სულ მთელი, ანუ განძრევის საშუალება არ იყო რა. ან გადაღება ან რაღაცა ხო ეგეთი გამორიცხულია. ეხლა ეს ერთი ამის უფლებას არ ქონდა და მე რამდენადაც ვიცი, აი ამ ინტერვიუს ავტორი ბატონი დიდო მყავდა ყავდა ქართულთა დიდ გაერთიანების სტუდიაში და ისაუბრა მაგან ეს გამორიცხულია, მაგრამ სწორად თქვეს აქ მეგობრებმა ხო, აი ესე იგი ამ ხელა ბრალი ხა წარმოიდგინე ნებისმიერ ჩვენგანს რო წამოგვიყენონ და ის იყოს სრულიად უსაფუძვლო, იწყება ელემენტარულად იმ დღიდანვე, მაშინათვე სამართლებრივი პროცესები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რამდენი ხანი გავიდა? 2 კვირაზე მეტია, 3 კვირაა თითქმის უკვე, მესამე კვირა დაიწყო და პასუხი არ არის. ასე რომ მე ვერ იქნება, ხო და ამაშია საქმე, ხო, იმიტომ რომ ხა ორი თავი უნდა ებას ადამიანს. ოფიციალური პასუხი ვერ იქნება. ვერ იქნება, ანუ ისევ მოუშვებენ იმას, აი იმ ფინიებს, რომლებიც დაიწყებენ კავშირს და მაპატიეთ ჟარგონი და გაბრავებას ამ ყველაფერს. რაც შეეხება იმ მიწების გაყიდვას, აი მე მახსოვს ხელისუფლების ზოგიერთი წარმომადგენელი, უმაღლესი წარმომადგენელი ბედავს ხან, აბა მაჩვენეთ სად არის არაბული სოფელი. წავიდეთ ბატონებო, ეგეთ კახეთში, თელავის რაიონის სოფელ ჯუღანში. ამას წინათ ინტერნეტით გავრცელდა კიდეც ვიდეო, თქვა ჯერ კიდევ რამდენიმე წლის წინათ, როგორ სასწრაფო წესით 17 ჰექტარი მიწა იქ რაღაცა ყალბი მანიპულაციები ჩაიგდეს ხელში არაბებმა, ქართველი შუამავლის მეშვეობით, მერე ის ქართველი გარდაიცვალა და სასოფლო სამეურნეოს, არასასოფლო სამეურნეო მიწად გადაყვანა მოხდა ერთ დღე-ღამეში და გააკეთეს ვიღაცა მოსამართლემ, ხო? აი ეს მოსამართლე სამუდამოდ უნდა ექნა შეჩვენებული. აი მე მიმაჩნია რომ აქ ხელისუფლება მას არასოდეს არ გააკეთებს და შუა საუკუნეების საქართველოში არსებობდა ეგეთი წესი, სახალხო რისხვა, თემის შერისხვა, კი, ცუდი რაღაცა შეიძლება ვიღაცას ასოციაციები აღეძრას ამ ყველაფერს, სხვა გზა არ გვაქვს უკვე ელემენტარულ. ესენი უპრაგონოდ, აი ყოველგვარი დაფიქრების გარეშე. ეხლა ამ მიწების გაყიდვას აი ბატონ მინდემური შეეხო კიდეც და აქვს მეორე ასე ვთქვათ მხარე კიდე. რა ეკონომიკური მონაცემები გვაქვს, რა მოაქვს ამ მიწის გაყიდვას? ის არაბები მეთქი, ინდუსები, რომლებმაც იმაში ქიზიყში იყიდეს მიწა, აგერ იყიდეს მიწა, ხო? თუ ის არ გაუვიდათ, რომ ინდური სოფლები ან არაბული სოფლები ან არაქართული სოფლები ააშენონ, ხო? ნუ რაც მოყავთ, იქ ქართველები ყავთ დღიურ მოჯამაგირედ, მეტი არაფერი. შემდეგ ეს პროდუქტი გააქვთ იმ უცხოეთში და მიაქვთ თავიანთ იმაში და ის ქართული იმაში არ ბრუნავს პრინციპში. ეხლა გამოქვეყნდა ეგეთი ისიც, რომ გაეროს ნორმებით, გაეროს დადგენილებით ქვეყანა, დამოუკიდებელი ქვეყანა, რომელიც ვერ აწარმოებს საჭირო პროდუქციას, დაახლოებით 20% თუ არის იმპორტი, ეს ნიშნავს იმას, რომ ის ქვეყანა სასურსათო უსაფრთხოების თვალსაზრისით არის საშიში ქვეყნების სიაში შესაყვანი. ანუ რა, საფრთხე, ჩვენთან რამდენია იცით? 80%. ეს არ არის ჩემი სტატისტიკა, გვყავდა ჩვენ ფანტასტიკური ჩვენი წევრი არის ბატონი მურმან ქურიძე, დოქტორი და ამ საკითხების მკვლევარი და ძალიან ღირსეული ადამიანი და აი ესე დაიდო ეს ფაქტი, ანუ 80%, ანუ რას ნიშნავს ეს? მიწას უგდებთ სხვას, ჩვენ არაფერი არ მოგვყავს, სოფლები დაცლილია, არანაირი ხელშეწყობა არ ათასობით ჰექტარი დაუხნევ, აი რაიონები რასაც ქვევდა ახლა მუნიციპალიტეტი 10,000-ობით ჰექტარი. დიახ, და ესე იგი სამაგირო აღარ უღირს გელეხს უკვე არც პამიდრის მოყვანა, არც კიტრის მოყვანა, არც ისე კარტოფილი, ის იმიტომ დემპინგურ ფასებში, ესე არ არის ბატონო დემო, დემპინგურ ფასებში შემოაქვთ უცხოეთიდან გენმოდიფიცირებული საშინელი და აი იმითი კვებავენ ჩვენ. სამაგიეროდ აქედან სადმე თუ ბიოპროდუქტი წარმოება, აი ვის შემოაქვთ? იგივე გააქვთ უკან. ვის შემოაქვთ? ხელისუფლებასთან ასოცირებულ კლანებს, რომლებსაც სეგმენტირებული აქვს იმპორტი და ხელისუფლების მხარდაჭერის გარეშე ვერც ერთი ვერაფერს ვერ შემოიტანს. ფასებს რო დაუწყეს ბრძოლა ახლა ყველა ვინც არის დიდი სუპერმარკეტების მფლობელები, ყველა ზის პარლამენტში. რა თქმა უნდა. და ესენი ნეტა ვიზი აქვს გადაფორმებული ეს ბიზნესი და იღებენ თუ არა შემოსავლებს. არა, ყველა იგზის, ყველა იგზის. მაგრამ ერთი დიდი მიღწევა გააკვეთეს, კვერცხი გაუიაფებიათ და ეს უკვე არის ნეტა რომელი ხარისხის კვერცხი, იმიტომ რომ 7 ლარი და 6 ლარი ღირს და 8 ლარი და მე არ ვიცი ახლა თუ ხარისხო კვერცხზე დიდი მიღწევა მგონია მე ისე არ მოხდეს რომ ქართულმა ხალხმა ეს კვერცხები გაულაყოთ ამათ ასეთი იდიოტური გადაწყვეტილებებისთვის. ეხლა აი ფასების კომისია რო შექმნეს შოთა ბერეკაშვილი ხო არის პარლამენტარი, ოფიციალურ მილიონერია. ის ჩაუყვანეს სათავეში. როგორ ფიქრობთ ახლა ის იმუშავებს ეფექტურად? და აგერ ვხედავთ შედეგს. ვერაფერი ვერ დაადგინეს და რასაც ხადებენ. უცხოეთიდან უნდა მოვუწიოთ ექსპერტები, ესე ფული კიდე უნდა ჩვენ უხადოთ ბიუჯეტიდან იქით, რომ იმათ დაგვიდგინონ რატოა ეს ფასები ასე. და როცა მოგახლიან იმ დასკვნას, ხო, რა თქმა უნდა, აბა რა, აი უნდა იხარხარო კაცო, უცხოელი ექსპერტები მართლა რო ჩამოიყვანენ, მოგახლიან დასკვნას, რომ აი პლანების ინტერესი აქვს, მეტი არაფერი. იცით რა, აი დავით გალიგაშვილი მყავდა ეკონომიკის დოქტორი და სერიოზული პროფესიონალი, სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით და ძალიან ამომწურავად ისაუბრა მან. ესე იგი, ირკვევა რომ აი დავუშვათ ხორბალი, ხო, რომელიც შეგვიძლია რაღაც 60%-ამდე მაინც მოვამარაგოთ, წისქვილი აღარ აქვს. ყველაფერი გადაგვიყვება. აი არაფერი აღარ არის დარჩენილი, გაუყიდავი რომ უარეს გეტყვით. აი იყოს რაღაც ეროვნული ბიზნესი. როდესაც საკუთარი რისკის ფასად წინასწარი კონტრაქტების გარეშე საქართველოში შესანიშნავი მოსავალი მიიღეს ხორბლისა, აი რომ იტყვიან ხელისუფლებას ამოფარებულმა კლანებმა ხელისუფლების ხელშეწყობით ყველა გააკოტრა. რომ მეორეჯერ ასეთი რამ აღარ მიიღოთ. კი ბატონო. ამ ძალიან აი კიდე ერთი ეგეთი შეკითხვა უნდა დამისვა, დაგისვათ. მე რა მგონია, იცი რომ იყოს სურვილი საქართველოში სოფლის მეურნეობა აყვავდება. რა თქმა უნდა. იმპორტი შემცირდება და მართლა პირიქით იქნება 80% ჩვენ შეგვეძლება. აი მე ეს მეჩვენება, მე არა ვარ პროფესიონალი. მე თქვენგან მაინტერესებს. ქალბატონო, მოდი ფუნდამენტურად შევეხოთ ეხლა თქვენც იმ ეროვნული მოძრაობიდან მოდიხართ და იცით ხო? 92 წლიდან კომპლექსურად მიდის ეს შემთხვევით არ ხდება. მიზანმიმართულად ხდება ქვეყნის ნგრევა. ამას განათლებაც ამას უკავშირდება. აი ძალიან მოკლე დავხსნი. რაც კი იყო ხო საბჭოთა კავშირის დროს შემორჩენილი ეს უზარმაზარი ფაბრიკა ქარხნები, უზარმაზარი დაუთვლელი, მთლიანად დაანგრიეს. ესე იგი გაიტანეს ყველაფერი ეს ბრწყინვალე დაზგები და ყველაფერი მიწასთან გაასწორეს, მოსპეს სოფლის მეურნეობა, მოსპეს მრეწველობა, მოსპეს ყველაფერი იმისთვის, რომ ქართველი კაცი მუდმივად ყოფილიყო შე და მუდმივად გაქცეულიყო ქვეყნიდან. ჩემს ბავშვობაში ძალიან ბევრი ხორბალი იწარმოებოდა და მახსოვს, მამა ჩემი აგრონომი იყო, მეურნეობის თავმჯდომარეც იყო ხოლმე, მახსოვს უზარმაზარ ტერიტორიებზე ქართლი, მით უმეტეს არ არის თლად ხორბლის, მაგრამ უზარმაზარ ტერიტორიებზე იყო. აი ეხლა ნახეთ განათლების იმაზე რა თქვეს. მოთხოვნილება არ არის აგრონომზე, მოთხოვნილება არ არის ინჟინერზე, სად ურტყავენ, მთლიანად ანადგურებენ ქვეყანას, რომ განათლებაც ეხლა უნდა მოსპონ. ის ხო მოსპეს ეროვნული წარმოება, მოსპეს ეკონომიკა, მოსპეს სოფლის მეურნეობა. ეხლა განათლებას მოსპობენ. მართლმადიდებლობა შეხედეთ რა დღეშია. შეხედეთ რა გაუკეთეს ამ ხალხს. ესე იგი ისიც გარყვნეს მთლიანად, ხომ? და რას გულისხმობთ? ხან ჯიპები დაურიგეს, ხან სამეუფეოები, ხან ეხლა არ მინდა ყველას ხო ერთი მასში არ იმარჯვებთ, მაგრამ არიან ძალიან არიან ძალიან კარგი სასულიერო პირები, მაგრამ როდესაც საპატრიარქო დუმს გარეჯზე ყველაფერს თავი დავანებოთ. ქართული მიწების 70% გაყიდულია თბილისის გარშემო, მაღლა დაბლა ყველგან, მთელ საქართველოში. გარეჯზე ესეთი ამბავია და არაფერზე განცხადება არ გამოდის, ერთი განცხადება საპატრიარქოზე. მე ვიცი რაც ხდება და იმიტომ ძალიან ბევრი კარგი სასულიერო პირია, მაგრამ ისეთების ხელშია ჩაგდებული, რომ შემიძლია ხმამაღლა რომ საპატრიარქო აღარ არსებობს. აი ყველაფერი მოსპეს და პირველი ამ ჩვენი მტრების ამით დავასრულებ. პირველი ჩვენი მტრების სამიზნი არის გაანადგურონ მართლმადიდებლობა საქართველოში. და მერე მთლიანად განათლება მართლმადიდებლობა და მოსპო ქვეყანა. ჩვენ ახსენეთ ძვირად გამსახურდია და მე მახსოვს, როდესაც დავდიოდით საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში, ის ამბობდა, რომ მე ვარ ცენტრალიზაციის წინააღმდეგი, მე ვარ დეცენტრალიზაციის მომხრე და აი როგორ იცით, მიუხედავად იმისა, რომ ზვიადი ამ საკითხის სპეციალისტი არ იყო, მაგრამ მას ყავდა ვისგანაც იგებდა. ანუ ყველა რეგიონს საქართველოში ჰქონდა, რომ ესე იგი ისეთი თვითმყოფადები არიან და აი წყალი მაგალითად მესხეთ-ჯავახეთის საოცარი ბორჯომიდან დაწყებული ხო, შიდა ქართლი, ქვემო ქართლი, გურია, აჭარა, სამეგრელო, სვანეთი, აი ყველა რეგიონი უნდა ყოფილიყო, რაჭა-ლეჩხუმი რამე არ გამომჩეს, ყველა უნდა ყოფილიყო დატვირთული თვითონ რაც რისი მათ შეეძლოთ და აი ეს ამის იმედი ქონდა, რომ აი ამ ასეთი მეთოდით საქართველო მალე დადგებოდა ფეხზე. რა არის, იცით, პოტენციალი არის უზარმაზარი, ყველაფერი შესწავლილია. ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ აგრარული ქვეყანა ვიქნებით, მაგრამ აიღეთ თუ გლებავთ ნიდერლანდები, რომლებიც ჩვენთან შედარებით ძალიან ცუდ პირობებში არიან. მათი სოფლის მეურნეობა ამ ზეინდუსტრიულ და პოსტინდუსტრიულ ქვეყანაში სოფლის მეურნეობა იძლევა 100 მილიარდ ევროს. მე მქონდა მათ სპეციალისტებთან საუბარი, რომლებიც ძალიან კარგად იციან. საქართველოს პირობები 10 ჯერ უფრო უკეთესია ვიდრე ნიდერლანდებისა და ჩვენ გორში და მის შემოგარენში ხალხს ვაიძულებთ ვაშლის ბაღები აჭრას და ამ დროს ათასობით ტონა ვაშლი შემოგვაქვს საღაციდან. ეს არის მიზანი. შედარებაც არ არის ჩვენი ვაშლი და შემოტანილი ვერ შეედრება. პლასმასის ვაშლი. ჩვენი ვაშლი იგივე სამცხე-ჯავახეთში აიღეთ როგორია ვაშლი და ისე შენ შემოგაქვს ათასობით ტონა და აიძულებ საკუთარ ხალხს, რომ ხელი აიღონ იმ რაღაცებზე, რომელიც შენ გაქვს კონკურენტუნარიანი. ჩვენ არა მარტო შეგვიძლია საუკეთესო ხარისხის პროდუქცია ვაწარმოოთ ჩვენი მოქალაქეებისთვის, არამედ ჩვენ გვაქვს სერიოზული ჭარბწარმოების საშუალება და გატანა გვაქვს. როდესაც ვაკეთებდით ქვეყნის განვითარების კონცეფციას, მაშინ ერთ-ერთ განხილვაზე, სადაც ბიძინა ივანიშვილი მოვიდა, გადაჭედილი დარბაზი იყო, მე ვთხოვე მას პირდაპირ ღიად, რომ მოდი ფილარმონიაში გადავიტანოთ ეს განხილვები, რადგან გაივსება ხალხი, ხო იცით როგორია, ხალხს უნდა თავის ქვეყანაში რაღაცა და მე ვთხოვე მას საჯაროდ. მე არა მაქვს ამის შესაძლებლობა, მაგრამ იქნებ 3-4 მსოფლიოში ცნობილი სპეციალისტი ჩამოიყვანოთ და მე გავაკეთებ მათთან მოხსენებებს, რომ თქვენ დარწმუნდეთ რა არის გაკეთებული. მას კი გაუკვირდა რა დონეზე გაგიკეთებიათო. და რა კი ეს არ გაკეთდა, უბრალოდ მერე დამალე საერთოდ ბიძინა ივანიშვილი იქ შეკრებილი იყო იმ უვარგისი იმის კოალიციის ხალხი, ნასეტკებს რო უძახიან, ხო იცით, ციხეში ხალხს, ეს ზუსტად ისეთი ლიბერასტებთან იყო, მაგრამ თვითონ გააკეთა ეს არჩევანი. მე გეტყვით, მე შემდეგ გავაკეთე ის, რომ ფრანგ და იტალიელ სპეციალისტებს, რომლებიც ამ კარგად არიან, ვაჩვენე ეს რაც შევძელი, ეს იყო მათ დაარქვეს სახელი ინოვაციური სოფლის მეურნეობა. ბიო ანუ სუფთა. და ზუსტად ის ფრაზა მითხრა ერთმანეთს და მეორემაც. თქვენ ისეთი პირობები გაქვთ, სადაც შეგიძლიათ 24 საათი აწარმოოთ 12 თვის განმავლობაში პროდუქცია 13 კლიმატური ზონა. ამ იმერულად რო გითხრათ, ერთ ფინჩხა ქვეყანაში 13 კლიმატური ზონა და თქვენს კარგად იქნებით და მსოფლიო მოთხოვნებს თქვენ ვერ დააკმაყოფილებთ, მაგრამ იქნებით ძალიან სერიოზული შემოსავლიანი ქვეყანა. მე მხოლოდ ერთ პოტენციალს გეუბნებით, რომელიც აგრარულ სექტორშია. ახალი ტექნოლოგიები, ახალი ტექნიკა და ასე შემდეგ. რა გავაკეთეთ სამაგიეროდ სოფელში ხალხს აღარ ვაჩერებთ, იმიტომ რომ იქ გაუსაძლისი გახადეს ცხოვრება. ამიტომ რა არის, იცი, ჩვენ როცა ვლაპარაკობთ კრიტიკულად, არა ვიღაცას ვაკრიტიკებთ, არამედ მდგომარეობას უყურებთ ისე, როგორც არის და რატომ ხდება ასე? თუ გონიერ კაცს არ შეუძლია ამის გააზრება, მაშინ ჩვენ ძალიან ცუდად გქონია საქმე. ბატონო დებურ, ბატონო გიგლა და ბატონო დავით. აი მე რა მაინტერესებს, იცით? თვითონ ხომ იცის ხელისუფლება რომ ეს ესეა. აი რაში უნდა აწყობდეს, რა ფული უნდა მიიღოს? მარტივი პასუხია. რა არის? ეს არ არის დამოუკიდებელი ხელისუფლება, ეს არ არის საქართველოს მესვეული ხელისუფლება, ვინც როგორც მოიყვანეს, დავალებას ასრულებენ. რა დიდი მისახვედრია. მე გავაგრძელებ თუ შეიძლება. ბატონი დემური ჰოლანდიის მაგალითი შეეხო. დიახ. და უბრალოდ რო დავაზუსტო და კიდევ უფრო გასაგებად დაუხსნა თქვენს მაყურებელს. მეორე ადგილზეა ჰოლანდია ექსპორტის თვალსაზრისით სოფლის მეურნეობის პროდუქტების. აი ზუსტად ჰოლანდიიდან რამდენიმე წლის წინათ იყვნენ აქ ჩამოსული საქართველოში სპეციალისტები, უпроსტორად ჯერ რა ქვია ქართველმა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა გაუგზავნეს, ეს ბატონმა მურმან ქურიძემ მეამბო, გაუგზავნეს ჰოლანდიელებს ის მონაცემები, რაც საქართველოს ჰქონდა, რაც აგროინდუსტრიისთვის არის საჭირო. და იქიდან მოვიდა პასუხი. ეხლა ჰოლანდია, როგორც ცნობილია, აღიარებულია არასახარბიელო იმისთვის, სოფლის მეურნეობისთვის ზღვის დონეზე დაბლა აქვს საკმაოდ ბევრი ტერიტორია. სასწავლისა და ჩვენ პირიქით, ჩვენ ძალიან სახარბიელო ზონა არის ჩათვლილი აგროინდუსტრიისთვის. და იქიდან მოვიდა პასუხი, კი მაგრამ ასეთი მონაცემები თუ გაქვთ, ასეთი პირობები თუ გაქვთ, ასეთ დღეში რატო ხართ? აი ზუსტად იმიტომ ვართ ასეთ დღეში, რომ ბოლო 35 წელია ჩემო ნინო ქვეყანას გარედან დასმული ხელისუფლებები ყავს, ვერ ვიღისეთ მართლა დამოუკიდებელ და ჩვენს მიერ არჩეულ ხალხის მიერ არჩეულ ხელისუფლებას. ვინც ყავდა არჩეული, მოკლეს. და რა პირობებში და როგორ მოკლეს, ეს ცალკე საკითხია. და უშუალო მკვლელები კიდე ხელისუფლების მაღალ ეშელონებში არიან მოკალათებული და დღემდე ცივნიავს არ აკარებენ. აი ეს არის უბედურება და ეს არის კიდევ ერთხელ ასახსნელი და დაუღეჭოთ უნდა ქართველ ხალხს, ეს უნდა უთხრათ. სანამ რეალური არჩევნები საქართველოში არ ჩატარდება და ხალხი, საზოგადოება არ გამოვა ავანსცენაზე, მანამდე ხან ბრიუსელი დაგვინიშნავს აქ ხელისუფლებას, ხან ვაშინგტონი, ხან ქვია იმას მოსკოვი, ხან პეკინი და აი პეკინის სტარტზეა უკვე. ივანიშვილი ვინ დაგვინიშნა? ქართველი ხალხის არჩევანი არის ივანიშვილი. მოდი მაგაზე სხვანაირად გეტყვით. ნახეთ, ცოტა მე შემიძლია ზუსტად გითხრათ და მე მგონი ყველა ვიცით ამას. საქართველოში არც ერთ არჩევნებზე ხალხის განწყობა არ გაყალბებულა. ხო სწორია? რა, სააკაშვილი რომ აირჩია, მილიონიანი კუდი მოყვებოდა, ხო, დასავლეთიდან რომ მოდიოდა. ესე იგი, კარგი იყო არჩევანი, ცუდი არ გეუბნებით. ესე იგი, ქართველი ხალხი თავისი არასახელმწიფოებრივი აზროვნებით და გარკვეულად პატრონხმური და მიმდობლობით კიდე ბატონო მიამიტობიდან გამომდინარე არ გამოდის იმ ინტერესებიდან, რომელსაც ცაღი პრაგმატული ოჯახი უნდა გამოდიოდეს. აქედან გამომდინარე, ივანიშვილი, რომელიც დანახული არ ყავდათ, სახეზე არ იცოდნენ, სიხარულისგან ლამის გასდეს 1-15-20 საათს ჩვენც ხო დაგვირიგებსო, ბევრი ფული აქვსო, გამიგეთ? ხო, რატო გონია ქართველს? სააკაშვილი დიდარი ფულს მისცემს. სააკაშვილი, მე პარლამენტში ვიყავი მაშინ და ვიცი, ადამიანი რომელიც ჯერ საქმეში რეალურად არ გინახავს, ნახეთ ამერიკაში პრეზიდენტი ვერ გახდები გუბერნატორი თუ არ იქენი, გუბერნატორობა არის ფაქტობრივად ისეთი ეტაპი, როცა შენ სერიოზულ სახელმწიფოს საქმეს აკეთებ, ხო სწორია? ყველგან ასეა. გინახავთ სადმე კობახიძის ასაკის ადამიანი პრემიერ-მინისტრი რომელიმე ქვეყანაში? ვერ ნახავთ, იმიტომ რომ სულელი არავინ არ არის. ქართველები გამოდგნენ ცოტა ნამეტანი უპასუხისმგებლოები, თორემ უმწიფარ ადამიანს ხელისუფლებაში ხმას როგორ აძლევს, როგორ უშვებს? უმწიფარი და მართვის გამოცდილი უნარო არა პრემიერ-მინისტრად ქართულ ხალხს არ აურჩევია. არავის არა პრემიერ-მინისტრად რა დაირღვა? ნახეთ ეხლა თავარს მივხედოთ. დიახ. სისხლიანი რევოლუცია, ხო? გადატრიალება 92-ში. მერე კიდე ერთი გადატრიალება 2003-ში. მართალია თავიდან ბოლომდე ფალსიფიცირებული გადატრიალება, მაგრამ გადატრიალება. ხალხი წამოეგო. მერე 2012-ში ხალხს სულ სხვა უნდოდა და მაგრამ მოატყუეს და გაუკეთეს ეს ნომერი. დააკვირდით რაშია საქმე. ერთი კონსტიტუცია, რომელიც სისხლიანით იქნა. მეორე კონსტიტუცია, რომელიც რევოლუციონერმა სამეულმა მოირგო თავის ტანზე, მეოთხე ცვლილებები, როცა 78 სულელური მუხლი შეიტანეს ამ ხელისუფლებისა, ესე იგი, რა გამოდის? ქვეყანა არ დგას იმ კონსტრუქციაზე, სადაც შესაძლებელია, რომ მუშაობდეს ყველაზე მნიშვნელოვანი სახელმწიფოში შეკავება გაწონასწორების მექანიზმები. თუ ეს არ არის, ჩვენ გვაქვს არაფორმალური მმართველობა, ანუ კონსტიტუციიდან გასული ქვეყანა ვართ და პრემიერი ეს საცოდავი ახალგაზრდა კაცი გვეუბნება, რომ კონსტიტუციის შეურაცხყოფისთვისო და დაჟდა უნდა შემოიკი, მაგრამ შენ კონსტიტუციური პირველი პირი ხარ არაფორმალური მმართველის ფაქტობრივად პაიკი. და აი ეს მისი ბრალია იმ არაფორმალური მმართველის თუ ჩვენი. აი მე ახლა ამ არჩევნებზე ერთ რაღაცას ვეტყვი. კი, აი ხო მუშავთ ჩვენ რომ ესეა ნამდვილად რომ ხალხი უჭერდა მხარს, ხო? რაღაც საკმაოდ დიდი ნაწილი თავის დროზე მიხეილ სააკაშვილს უჭერდა, ივანიშვილსაც. ეს ყველაფერი მზადდებოდა წლების განმავლობაში. იმდენად შეაზეზღა შევარდნაძის მმართველობამ ხალხს თავი, რომ მოდიოდა ეს ახალგაზრდა კაცი ვითომ და ყველა ტელევიზია აბსოლუტურად ამათ ხელში იყო, პროპაგანდისტული არხები, მედია საშუალებები, ხო? ბატონო დავით, ვინც აი უკაცრავად სააკაშვილს ვინც პირადად იცნობს და 15 წუთიც კი საკმარისი იყო მასთან ურთიერთობის, უნდა მიხვედრილიყო რომ ეს ადამიანი არ შეიძლება რომ სათავეში. მე მესმის თქვენ რასაც ამბობთ, მაგრამ ეს მედია საშუალებები ისე უხატავდნენ წლების განმავლობაში ამას, რომ ხალხი მოტყუდა, თანაც ოღონდაც ნახეთ როგორ ნახეთ რომ ოღონდ ორ ვარიანტს გიდებენ ყოველთვის. ოღონდ შევარდნაძე წავიდეს და ვინც უნდა მოვიდეს. ოღონდ სააკაშვილი წავიდეს, ვინც უნდა მოვიდეს. მოდი პატარა უბედურობა ავირჩიოთ ეხლა თუ გინდა ბიძინა გაუშვათ და თუ გინდა აი ეს ლიბერალები მოვიდნენ, ხო? აი პატარა აი პატარა უბედურებას, როდესაც ადამიანი მხარს უჭერს, ეს ერთი ბუნება აქვს ის გადიდება, იქცა როგორად ხომ ხედავთ, სააკაშვილს გადააჭარბეს უკვე. ნახეთ, კიდე მთავარი. ჩვენ გვაქვს ვითომ საპარლამენტო რესპუბლიკა. საპარლამენტო რესპუბლიკის დაუწერელი და დაწერილი კანონია, რომ არჩევნებში გამარჯვებული პარტიის ლიდერი, ვისაც ხმა მისცა ხალხმა, უნდა გახდეს აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური. მითხარით ერთი, რომელი პარტიით გაიმარჯვა ირაკლი კობახიძე, ღარიბაშვილმა, კიდევ იქ ჩემმა მეგობარმა, კიდე იქ ახალგაზრდა კაცმა, ვინ, რომელი პარტიით გაიმარჯვეს არჩევნებში? რა გამოვიდა? კონსტიტუცია ფარატინა ქაღალდია და არაფერს არ წარმოადგენს, არაფორმალური მმართველია კონსტიტუცია, სამართალიც და აღმასრულებელიც და საკანონმდებლოდ, დანარჩენი ნოტარიუსები არიან. მოდის აქედან ბრძანება. საერთოდ ბატონო დემურ, საარჩევნო კანონი რატო უნდა იყოს ისე, რომ 50 + 1 თუ არ მოვიდა, რატო უნდა გადამიწყვეტოს მე ბედი 35%-მა, 39% საკმარისია ორი ადამიანი მივიდეს საარჩევნო უბანზე, არჩევნები ასეთ მოირგეს თავზე. არჩევნები ჩატარებულად ითვლება. ძალიან ბევრი. ეხლა ხო, 55%-დან რამდენი მიიღო ოცნებამ? 45% თუ რაღაც, ხო? ეხლა ნახეთ საბოლოო ჯამში რა გამოვიდა, სადღაც 15% მთელი აღორჩელებისა თუ 12, ხო? 15%-იანმა მხარდამჭერმა პარტიამ ყველაფერი როგორ შეიძლება ხელში აიღო, კაცო, მთავრობას, პარლამენტს და დანარჩენ ხალხს ბოდიში და თავზე წამოგვასვლა. ნახეთ კიდევ ერთი მთავარი რაც ჩვენი ხალხის მიამიტობას უჩვენებს. ჩვენ ერთი გუნდი ვართ. ესე იგი, ხალხმა, რომელიც ხელისუფლებაშია, ისიც კი არ იცის, რომ ერთი გუნდიც რომ იყო პარლამენტი როცა ხარ, შენ უნდა იყო აღმასრულებელი ხელისუფლების მაკონტროლებელი. კი ბატონო. მაკონტროლებელი არ გამოვა სხვანაირად. ერთი გუნდობა არ ნიშნავს შენ თამაშის წესი დაარღვიო. და არ შეიძლება შენ შეიკრა როგორც ერთი და აი ძმაკაცობის პარტიული ინტერესების დონეზე ააწყო სახელმწიფო. ნახეთ რა დღეში ვართ. ასეთი მახინჯის სისტემის შენარჩუნება შეიძლება მხოლოდ ტოტალური კორუფციის ხარჯზე. და ზუსტად ტოტალური კორუფციაშია ყველაფერი ჩაფლული და ეს შემთხვევით არ არის. ამ მახინჯ სისტემას სხვანაირად ვერ შეინარჩუნებ. ნინო, აქ გაკვირთ კი შევეხეთ, მაგრამ მთავარი ამა ვინც ისარგებლა ქართველი ხალხის, სწორად თქვა ბატონო დემურმა, მეამიტობით და მიმდობლობით, ეს სიღრმეებში რო ჩავდიოთ, ყველაფერი გაკეთდა მედიის დახმარებით. ჩვენ ეს ვიცით ძალიან კარგად. საინფორმაციო კომუნიკაციური ტექნოლოგიები დღეს იძლევა ამის საშუალებას და ნახეთ სლოგანი, როცა კანონიერი ხელისუფლება დაამხეს და კანონიერი პრეზიდენტი მოკლეს, იმის შემდეგ გვიშველის ვინ მსოფლიო დონის პოლიტიკოსი. სლოგანი ეს იყო, ხო, დაახლოებით ეს იყო. და მაპატიეთ ჟარგონი და აჭამეს ქართულ ხალხს, ხო? დავინახეთ რა შემდეგ იყო. შემდეგ იყო აი პროდასავლური ახალგაზრდა კაცო ევროპაში მიღებული განათლები და ასე შემდეგ და აქაც ეგ ენერგიული ენების მცოდნე და გადაგვაყოლეს ამ ენებს და სუფთა აი ვინ დავსვით და ვინ ხა მე არ მიმიცი იმისთვის ხმა და არც ერთისთვის და არც მეორესთვის და არც მესამესთვის, მაგრამ ნუ ესე. ამის შემდეგ გააჩინეს ახალი სლოგანი და ამზადებდნენ ყველაფერს ამით ივანიშვილის მოსაყვანად, რომ აი მილიარდერი არ ჭირდება ბატონო მას ფული, არ იქნება კორუფცია, არ იქნება არაფერი და ასე შემდეგ. ეგეც ვჯამეთ და მივიღეთ ივანიშვილი და ეხლა ვნახეთ, რა თქვა ბატონმა დემურმა, ესე იგი არაფორმალური მართველი, როგორც კი გახდა პრემიერი, რამდენ თვეში გადადგა? სულ რაღაც რამდენიმე თვეში, ხო? 4 თუ 5 თვე იყო, მე მგონი, არ მახსოვს ეხლა რაღაცა, მაგრამ ეგრევე 2012 დაახლოებით ეგრევე და რომ მე გავედი, კი, მაგრამ სად გახვედი კაცო? ან და რატო გახვედი? ხო, რატო გახვედი? პასუხისმგებლობა რატო გახვედი? და ესე ჩრდილიდან მართავს ყველაფერს და ნახეთ რა ხდება ეხლა. გავხსენოთ საბჭოთა პერიოდი, ეხლა ვაგინოთ რაც გვინდა ის ვაკეთოთ ყველაფერი, მაგრამ საბჭოთა პერიოდში სკოლის ვთქვათ რიგითი მასწავლებელი რაღაცას რო დააშავებდა, გააჩნდა ეხლა ხარის, ხო? მინიმუმ სკოლის დირექტორი ეწირებოდა ამ ამბავს. არ იყო ესე? ბიუროს დონეზე და შემდეგ უფრო დიდი მასშტაბით იყო რაიკომის მდივანს ხდიდნენ და პასუხისმგებლობის მომენტი იყო კაცო გაცნობიერებული ბოლომდე. აქ რა ხდება? ერთი პრემიერი, სწორად ითქვა, ხო? ერთი პრემიერი ციხეში, მინისტრები ციხეში, უმძიმესი ბრალდები, სად არის პასუხისმგებლობის ნორმა? რა სეუბნები ხალხს? და კიდევ რა სეუბნები ხალხს? ესე იგი, ნუ აი რა დონეზე გვაბოლებენ, ნუ არა შეიძლება 2024 წლის არჩევნებში ოცნების პირველი ნომერი სიაში ვინ იყო? 2000 რომელში? 2024-ში. ივანიშვილი არ იყო კაცო პირველი ნომერი, მორჩა. მერე სად წავიდა? კითხეთ, მე რას მეკითხებით ვერ გავიგე. ჩვენ რას ვკითხულობთ კაცო? ეს მომენტია, რატო წავიდა? იმიტომ რომ ხალხმა შენ მოგცა ხმა, ხო? ამიტომ შენ უნდა აიღო პასუხისმგებლობა, ხო სწორია? საპატიო თავმჯდომარეა ბატონო. რისი საპატიო? ხო გვახსოვს, როგორ იღებდა პასუხისმგებლობას ბატონი ბიძინა, როცა მეორე ტურში ძლივს გაიყვანეს, არ ვამბობ, არ ვიხმარ სიტყვას, გაათრიეს მეთქი სალომე ზურაბიშვილი, ა ბატონო. რაც მივიღეთ. შედეგი ხო მივიღეთ. ერთი პრეზიდენტი მეორე მესამე. დღემდე უცხოეთში ქალბატონი სალომე იმას რა ქვია, წერილებს აგზავნის, პრეზიდენტად მოიხსენიება. გერმანიაში, გერმანიის პრეზიდენტად მიმართავს და მოიხსენიებს მას ჯერ კიდევ. ნუ ეს არის დამოკიდებული. აი ერთი კითხვა მაქვს თქვენთან და ხშირად ვსვამ ხოლმე ესეც რიტორიკული კითხვა, აი როდესაც ღარიბაშვილს შეეხება საქმე, რომელიც იღებდა შემოსავლებს იმ ბიზნესით, რის უფლებაც არ ქონდა. ივანიშვილმა ვინმეზე აი 4-3-5 თვეში გადააფორმა თავისი ბიზნესი და არ იღებდა შემოსავლებს? თუ როგორ ესე იგი მისთვის შეიძლება და ეხა ეს ხარია ღარიბაშვილი და მისთვის არა? ეს გადაფორმებაც ხო ფორმალურია. რა თქმა უნდა. ყველა იმას ბიზნესზე გადაფორმებული აქვს ოჯახის წევრებს იმას და ისევე ჩვეულებრივად აგრძელებენ რა. კახაბექაური იყო იმაში, მაგრამ ორი ნაბიჯი და მთელი სისტემები და მთელი ახმედან აყიდია. მერე რა? ბატონებო, ჩვენ გადაცემის პირველი ნაწილი დამთავრდა, დასრულდა, დრო ამოიწურა, ცოტა ხანი გავალთ რეკლამაზე და მალე დავბრუნდებით ეთერში. დროებით.